Zahori Shesazul ecologic catastrophe in Asia Mustes, Mizazio, Hitler, and Rosetta Cartolos, Miss Dros Gachin, Elihanzari, at Hutmedagustos Gachin, Matsetsuma, at Asuta sector, the Medit Christmas Evigan at Gura, Ahalit Christmas Evis Gashaneba, Amdrom, there, that's Rebula. Ruset Sakartolo Somistros, Hansar Mats, our she unical redes, it tells a conchishet and a lichishe began at Gura. Mosakleobis commit Hans Rishendeka climate is Sakhs and Bloodshadesola. Gazette Porjumis, the doctor is Valerian, Lumis is Kanshadabit, Edaxian Bunebri resource Bissagentos, Ahalit is massive, Kashenebis Tonit, Ara Tramimarta, Tumsaushe de God. Climatuki Arshe Savim by him, Botronebs, Rogoritz, Adrei Hosakor or Region that is Damahasiatevil. Amas Mosaklovas Kargat Kursunovs. Amitom საჭიროა დააჩქარდეს ანერგიების მოწყობა და დაიწყოს რაც შეიძლება სწრაფად ტყის აღდგენითი სამუშაოები. 2008 წელს გარემოს დაცვის იმჟამინდელი მინისტრი ირაკლი ხვალაძე აცხადებდა რომ ზარალი 2 მილიარდ ლარს აღწევდა. 4 წლის განმავლობაში ტყის ხელახალი განაშენიანებისთვის მხოლოდ მცირე სამუშაო შესრულდა. ადგილობრივების თქმით, სანერგე მეურნეობაში მხოლოდ 5000-მდე ხედა ერგო. გადამწვარ ტყეში კი წმენდითი სამუშაოების არ დაწყებულა. ზემოთ ღელეში ეს დამწვარი ხეები იყრება უკვე ბუნებრივად ძირე ფისვი აღარ აქვს იმას რომ მოჭიდება კონდოს და წვიმების დროს ჩაიკეტება ხოლმე არ ხეებს არ მოქმის ბუნებრივ აუზებს რაღაცას და როდესაც ჯებირი გადმოინგრევა უკვე მთლიანად მოაქვს ეს რეში რამი და ნაგავი ტყის ნარჩენები ჩამოაქვს სოფელშიცა და ამასთანავე დაბლა გზასაც ანადგურებს კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის ტექნიკური მენეჯერის კახა ბახტაძის თქმით ტყის აღდგენითი სამუშაოები დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს თუ ამ პრობლემის მოგვარება არ მოხდება და არ მოხდება მალე მაშინ შეიძლება დავდგეთ იმ საფრთხის წინაშე რომ იქ მოსახლეობა უბრალოდ გადასასახლებელი გახდეს რადგან ეს მოსახლეობა იქნება იმ რა ქვია ბუნებრივი კატასტროფების საფრთხის ქვეშ და ეს კატასტროფა შეიძლება ისეთი მასშტაბის იყოს რომ მათ მოუწიოთ ასე ვთქვათ იმ ეკომიგრანტების რიცხვში ყოფნა რომელიც საკმაოდ ბევრია საქართველოში 2008 წლის ომის დროს აღვერის ტყეში ხანძარი ერთი თვის განმავლობაში გრძელდებოდა